ჩეთკოვის კალოშები რატოა ჩუქე? ძალიან დიდხანს ვინახავდი ამ ამბავს. მე გამზარდა ბებიამ. მქონდა იდეალური ურთიერთობა. ეს არის ის ბებია, რომელმაც გამომაცილა მატარებლის სადგურზე და გამომატანა ჭადის ფქვილი, ნიგოზი და 30 მანეთი და მითხრა, რომ დიდ ქალაქში ჩადიხარ, იცოდე ძალიან ბევრი მტერი გეყოლებაო და არავის არენდო. არ დაუჯერე და ვენდე. აი ეს ადამიანი რო გარდაიცვალა, აი ძალიან ბევრი რამე მომაკლდა, იმიტომ რომ დღემდე იმ ადამიანის სიბრძნით ვცხოვრობ. დაიწყო პროექტი, დავინახე ჩერტკოევი, ოღონდ იცი რა მოხდა, დამიბნელდა თვალთ, ოღონდ ეს იყო ძალიან დიდი შოკი. უცბად დავინახე ამ ადამიანში იყო, აი ბებია ჩემი იყო. და პირველი დავიწყე რეკვარო, რომელ წელში დაიბადა, რომელ წელში ჩამოვიდა, რომელ წელში. ანუ ეს არის რეინკარნაცია, იმიტომ რომ ესეთი მსგავსება. მე შემიძლია გაჩვენო ფოტო, სადაც ბებია ჩემი არის შლიაპით. აი გაჭრილი ვაშლები დგვანან. ბებიაში ჩერტკოვის გან და მაპატი ძალიან დიდი ბანდიში. უკაცრავად, უკაცრავად. მე მესმის, მე ხო უნდა ყველასი გავიგო. ალბათ მაყურებელსაც ეცინება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არა, მე არ მინდა რომ დავუშვათ ვიღაცა მიფიქროს გიჟი, რა ჩერტკოევი ბებიამისი, ხო არ დავიწყებდი ამის გამოძიებას. და გავიდა რაღაც დრო და მეძახიან ცეკვავენ ვარსკვლავებში, დამხობილი ტიროდი. მართლა ხო ვთქვი ერთხელაც არ ვიცი ცეკვა, მხოლოდ მაცეკვებს ის რომ ამ ადამიანთან შევიდე კონტაქტში. და არასოდეს არ დამავიწყდება ის პირველი დღე, როცა ჩამოვართვი ხელი. არა, ის არის. ნამდვილად ის არის. არის რეინკარნაცია, გოჩა არის. ბებია ჩემი ყველაზე საოცარი რა არის, იცი? მახსენდება სიტყვები. ერთხელ მეუბნება გოჩა: მე არ ვიცი შენ როგორი ნიჭიერი ხარ, მე აქ ვხედავ რომ ვერ ცეკვავ და დაბოდიალო. ოღონდ ბებია ჩემმა იცოდა ეს სიტყვები. რა არის, რას დაბოდიალობ? ანუ სიტყვა სიტყვით. აი რასაც ის მეუბნებოდა, მეუბნებოდა ბებია ჩემი. მე ვარ ძალიან დიდი მადლობელი იმისთვის, რომ როცა მე ბებია ჩემმა მთხოვა, რომ ჩამეტანა კალოშები და მე მას ვერ ჩაუსწარე. მე მომეცა საშუალება ბებია ჩემისთვის გამეკეთებინა ის საჩუქარი, რაც მე მან თხოვა სიკვდილის წინ. შევიძინე კალოშები, ძალიან დიდი ლამაზი ბროშები გაუკეთე ამ კალოშებს და გადავეცი. და ზუსტად ისეთი შეფასება ქონდა, როგორიც მას ქონდა ყოველთვის ჩემი საჩუქრის დროს. მივეცი და მთელი ცეკვების განმავლობაში მაფასებდა ძალიან ცუდად. ეს არავისთვის არ მომიყოლა, მე მინდოდა ჩემი შოუსთვის გამომეყენებინა და მასთან დიალოგი მქონოდა. გოჩამ არ იცი ამის შესახებ არაფერი. განი რა ვიცი, მადლობა გია ამ ისტორიისთვის. უბრალოდ ისა ძალიან წუხვა რომ დავშვათ ესე მტკივნეულად განიცდიდი იმ შეფასებებს და გეგონა რომ ბებია შენი ძალიან წუხვა. მე ხა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეხლა შენს ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება ახალგადაცემას. დიდი მადლობა თანადგომისთვის. შეიძლება ერთი რამე კითხო, რამდენი წლის ახარ? 42-ის. 42-ის. და ზღაპრების კიდე გჯერა? მომატყუე ხო? აბა, გოჩა ჩერტკოევი როგორ უნდა იყოს ბებია ჩემი? გამაგები. ნორმალური როგორ ვიქნები თავს?
მეცინებოდა და იმიტომ რომ შენთვის შეურაცხყოფა კიდე ძიცი რომ გეტირებოდა კიდე ხო შენთვის რომ არ მეწყერინებინა რომ ბებია შენს რომ იხსენები რომ ეს კი ყველაფერი ტყუილია რასაც აი ყველაფერი აი